ვაკო ჩალიძე, 6 წლის. ვსწავლობ მეათე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი, ცეკვა და ხატვა. ყველაზე უფრო მიყვარს ფეხბურთი. ფეხბურთი არ დავდივარ და მინდა შევიდე. ახლა სულ ვთამაშობ მეგობრებთან ერთად. ვთამაშობ შეტევაში გამაქვს გოლები. სულ გატანილი მაქვს 18 გოლი. ერთი გოლი გამოვიგე ყველაზე ლამაზი. მე ბოდი მოვატყუე და თავიდან გავაიყვანე და კიდე მოვატყუე და მერე დავარტყე. ისე კარგად დავარტყე, მეკარე არც გადახატა. მე ვარ ყველაზე სწრაფი და კიდე მაქვს ძლიერი დარტყმა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია მესი. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. მე მინდა ნაკრებში ვითამაშო 19 ნომრით. სახლში არ მაქვს ბურთი და უნდა ვიყიდო. კარგი ფეხბურთელი რო გავხდე, მჭირდება 20 ბურთი. მე მიყვარს ხატვა და ჩემი თვისება. დავდიოდი ბაღში და ვიყავი 4 წლის. მე ვიცი შემონდომის ხატვა, ბუნების ხატვა, ხის დახტვა და ქარიშხალის. ყველაზე ხშირად ხატავ ბუნებას. ერთხელ გავყიდე ჩემი ნახატი. ჩემმა მეგობარმა ივანემ იყიდა უფასოდ. არადა მინდოდა გამეყიდა 59 ლარად. მე ფული როცა მაქვს ვაგროვებ. სამწუხაროდ ორჯერ მომპარეს. რისთვის ვაგროვებდი და უნდა მეყიდა მანქანა. 20 წლის რო გავხდები, ვიყიდი ლამბორგინის დაფერს ფერს. მერე ამ მანქანით მოვიყვან ცოლს. მე ვარ კაი ბიჭი და მყავს ლამაზი შეყვარებული. ლამაზია, მაღალია და ნელ-ნელა არ მიშლის. ცოლს რომ მოვიყვანე, ვიქნები 22 წლის. შვილებზე ვარქვენ ელენეს და ჩაჩის. ჩემ ცოლს დავარქვენ ნიტას. ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა. რატომ მიყვარს და კარგად ვსწავლობ. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია ირმა თოხაძე. იმიტომ რომ გვეხუტება არ ყვირის და კარგად ვსწავლობთ. გვასწავლის კარგად. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე ჯარისკაცი. ახლა მინდა რომ ვიყო 39 წლის. იმიტომ რომ ვიქნები დიდი და ძლიერი. სახლში ვცხოვრობ მე, დიდიკო, მამიკო და ორი ძმა. კიდე მინდა მყავდეს სამი ძმა და ორი და. მამიკო არის ვაჟკაცი. მხიარული და მაგარი. ისეთი მაგარი არაფერს არ ეშინია. დედიკოა ლამაზი, თბილი და ტკბილი. მე ასევე მიყვარს ცეკვა. უკვე 10 დღეა დავდივარ ცეკვის წრეზე. თავიდან გამეჭიდა ფეხის ცერემზე დგომა. ყველაზე ადვილი იყო გოგოების ყურება. ჩემი საყვარელი ცეკვაა აჭარული. საყვარელი ილეთია. მე ვაპირებ ცეკვა 6 წელი. ჯადოხმარი ჯოხი რომ მქონდეს, გავაჩენ ჩემ ძმას. სასწრაფო მჭირდება კიდე ერთი ძმა. წინა ბავშვმა დამიტოვა კითხვა. რა არის ჩემი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარია 500 ლარი. შემდეგ ბავშვს უტოვებ შეკითხვას. რომელია მისი საყვარელი თამაში? მაგალითად, ჩემი საყვარელი თამაშია მე გაშიშობა რომ მგელობა. ბედნიერება არის გართობა და მეგობრებთან თამაში. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.